მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის იშლება ჯეინ ოსტინის ტარო. ჯეინ ოსტინის ტარო. ასეთ თემაზე. როგორ ხედავთ თქვენ ამ დიდ სიყვარულში? აი თქვენ რომ გონიათ რომ ორივე ხართ დიდ სიყვარულში, ვნახოთ ერთი ტარო როგორ ხედავს ამას. რომელი უფრო ხართ შეყვარებული? ვნახოთ. საერთოდ ორივეს ერთდროულად ერთნაირად არ უყვართ ხოლმე, ქალს და მამაკაცს, რომელიღაცას უფრო მეტად უყვარს. ვნახოთ აბა რომელი ხართ თქვენ უფრო გიყვართ ის თუ იმას უფრო უყვარხართ თქვენ. და როგორ გამვითარდება მოვლენები თქვენ შორის. ვნახოთ ერთი. თქვენ ხართ მოლოდინის რეჟიმში, ელოდებით, როდის გთხოვთ ხელს და ასე შემდეგ. ვნახოთ. ეს არის ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, გავრცელებული სიტუაცია, რომელიც ბევრ ქალს და ბევრ მამაკაცს აფიქრებს, როდის გადაწყდება ეს ამბავი. უფრო ქალები ფიქრობენ და ნერვიულობენ ასეთ სიტუაციებზე, როდის იფიქრებს რამეს ეს ადამიანი. ნახოთ ერთი, როგორ ჩანს თქვენი ურთიერთობა. როდის გადმოდგავს ნაბიჯს, როდის იფიქრებს რამეს და ასე შემდეგ. სხვადასხვაგვარად მინდა გითხრათ, რომ არ ვიცი თქვენ მშვილდოსანი ხართ, ზოდიაქოთი, ზოდიაქოს ნიშნის მიხედვით. თქვენი რჩეული არის ზუსტად არის თქვენი სამიზნე. აი ესეთი გინდოდათ და ძალიან კარგად უგებთ ერთმანეთს, მოკლედ ძალიან კარგად და პირდაპირ მიზანში მოარტყით. თქვენი რჩეული არის თქვენი ბედი, ასე ვთქვათ. ბედზე ვსაუბრობთ ჩვენ. შვიდიანის მონეტები, თქვენ ჩახართ მოლოდინის რეჟიმში. ელოდებით, როდის რა იქნება, როდის გადმოდგავს ნაბიჯს და ასე შემდეგ. რვიანის მონეტები, აქაც ამოვიდა გვერდით რვიანის მონეტები. ეს არის როგორი სიტუაცია, იცით, რომ უკვე დარწმუნებული ხართ, რომ თქვენს ხელშია კონკრეტული პიროვნება. თქვენს ხელშია და არაფერი არ შეიცვლება და მესამე პიროვნება, რაც არ უნდა იხტუნავს, რაც არ უნდა იფხაკუროს, მაინც არაფერი არ გამოუვა. დარწმუნებული ხართ, რომ იქნება ქორწილი, იქნება ნიშნობა, იქნება ჯვრისწერა და იქნებით ერთად სულ. ახლა ვნახოთ ერთი, როგორ ვითარდება ყველაფერი. ღმერთმა ქნას, რომ ასე იყოს, როგორც თქვენ გინდათ. ვნახოთ ახლა, რას ფიქრობს ეს პიროვნება. რას ფიქრობს ეს პიროვნება? თქვენი ფიქრები ხო წავიკითხეთ? ახლა ის რას ფიქრობს? ვნახოთ თქვენი რჩეული რას ფიქრობს. თქვენი რჩეული რას ფიქრობს? სხვათაშორის თქვენ ცხოვრებაში ამოვიდა დეკორაციების პერიოდი, როცა რაღაცა უნდა შეიცვალოს. დიდი გარდამტეხი პერიოდი და ამავე დროს სამყარო აკვირდება ამას ყველაფერს და სამყარო არის თქვენს მხარეს და თითქოს ხელს გიწყობთ კიდევაც ამ ამბავში, რომ იყოს ისე, როგორც თქვენ გინდათ. დეკორაციების პერიოდი. უკვე დრო არის, რომ რაღაცა ის უძრაობის ეპოქა, თუ როგორ გითხრათ, უძრაობის წლები გადავიდეს უფრო რაღაცა ცვლილებებში. აი ნახეთ, ამოვიდა კიდევაც საჩუქრით ადამიანი, მოდის თქვენთან რაღაცა ახალი ამბით, ახალი შემოთავაზებით. შეიძლება ეს იყოს ხელის თხოვნაც. შეიძლება. სრულიად შეიძლება. მაგრამ არის ერთი მაგრამ. სანამ ნაბიჯს გადმოდგავდეს, თავს იკავებს ჯერ რაღატომკაც რაღაცაზე. აბა ვნახოთ ერთი, რა არის ის რაღაც, რაზედაც იკავებს თავს ეს ადამიანი. კვერთხების პაჟი ამოვიდა. აი კვერთხების პაჟი გამოჩნდა. თქვენზე შეყვარებული მამაკაცი. ძალიან დიდი სურვილი აქვს, მაგრამ პაჟია. ეს არ არის დაბრძენებული ადამიანი, ეს არ არის შემდგარი პიროვნება. ეს არ არის 40 გადაცილებული ადამიანი, რომელსაც რაღაცა ცხოვრება აქვს უკვე გავლილი. ეს არის ბიჭი, რომელსაც ახალი დაწყებული აქვს ცხოვრება, გესმით? ნახოთ აბა, რა შეუძლია ამბიც, ამდენად შეუძლია პასუხისგებლობების აღება, ცხოვრებისეული პასუხისგებლობების აღება. რვიანის კვერთხები ამოვიდა, თქვენ წარმოიდგინეთ, პერსპექტივა არის აქ დიდი ბედნიერების. დიდი ბედნიერების, რომელსაც გთავაზობთ ეს ადამიანი, მიუხედავად თავისი ასაკისა, მაინც რაღაცნაირად აი ბედავს. მეორე მხრივ ამოდის კიდევ სხვა მამაკაცი, ისის პაჟი,
ისიც პაჟი, რომელიც, ესე იგი, თქვენ ცხოვრებაში ნახეთ ორი მამაკაცია. ერთი, რომელსაც უნდიხართ მართლა, მეორე, რომელმაც მოგატყუათ, შეიძლება ეს წარსულია. წარსულის მატყუარა კაცი გამოჩნდა. იმიტომ რომ ეს კაცი ჯერ არ არის ჩახსნილი. ეს მატყუარა კაცი ჯერ არ არის ჩახსნილი თქვენი ორბიტიდან, ასე ვთქვათ, კიდევ ტრიალებს. კიდევ ტრიალებს. აბა ვნახოთ რასურს ამ კაცს თქვენგან. რასურს ამ კაცს თქვენგან. ხუთიანის მონეტები ამოვიდა. აი ამ მატყუარა კაცს, რომელმაც გაგამწარათ, რომელმაც გაგიმწარათ ცხოვრება წარსულში, სულ რაღაცა ცოტა ხნის წინ ცდილობს, რომ თქვენ ჩაგიშალოთ ქორწილი, ჩაგიშალოთ ჯვრისწერა, დაგაშოროთ ერთმანეთს, აი ამ ახალ პიროვნებასთან. ყველაფერს ეცდება, რომ ცუდი რაღაცები, აი, ყველაფერს ეცდება, რომ ცუდი რაღაცები დაატრიალოს. რვიანის ხმლები ამოვიდა. რვიანის ხმლები. სხვადასხვა თქვენ იცით ეს პიროვნება, ვინც არის და გეშინიათ. გეშინიათ კი არა, ფიქრობთ, რომ რაღაც შეიძლება ცუდი რაღაცაები იხიბნან დროს ამ პიროვნებამ. აბა ვნახოთ. ხართ შორი ბედნიერი წარსულის მოლოდინში. იყურებით შორს. ხო გახსოვთ ეს რებუსის პრინციპით რო იკითხება ტარო. ო ტუზის ხმლები ამოვიდა, ტუზის ხმლები, ემოციური გარღვევა მამაკაცთან დაკავშირებით. თქვენ ეს წარსულის პიროვნება ძალიან გაბრაზებთ, ძალიან დიდი უთანხმოება შემოაქვს თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ, როგორ ხდება ამ პიროვნების ჩამოშორება. კი ბატონო, თქვენს გვერდით დგას ეს პიროვნება, რომელიც გვერდით გიდგას, რომელიც გიცავთ ყველანაირად. ეს იცით რომელია? როგორი პიროვნება? ტაროში არის 4 მამაკაცი. კაროლის გული, მონეტების, ისა ჯვრების კაროლი, ერთი წამით ჩამოყალიბდე. ესე იგი, ნუჩქარობ. მონეტების მეფე, თასების მეფე, ხმლების მეფე და კვერთხების მეფე, ხო? ტაროში არის ეს 4 მასტი. ეს არის მონეტების მეფე. ყველაზე ჩამოყალიბებული, ყველაზე სერიოზული, ყველაზე კარგი კაცია. ყველაზე კარგი ერთგული მეუღლე და კიდევ რა გითხრათ, შესანიშნავი мама თავისი შვილებისთვის და შესანიშნავი შვილი თავისი მშობლებისთვის. მოკლედ, კაცი, რომელიც არის დაჯილდოებული ასეთი ძალიან ისეთი მამაკაცური თვისებებით. მაგრამ აქვს ერთი უარყოფითი თვისება, ეს არის სიძუმწე. მისთვის არის დამახასიათებელი სიძუმწე, ნუ ფინანსებში. მაგრამ ნახეთ რა ხდება, სიძუმწე რომ არ ახასიათებდეს, ეს პიროვნება ფინანსურად ყოველთვის როიტყვენ ძლიერია. სიძუმწე რომ არ ახასიათებდეს, აღარ იქნებოდა ასეთი ძლიერი ფინანსურად, მაშინ გაანიავებდა ფულს, ხო? ძალიან მომჭირნეა და ძუმწი. დანარჩენი არის უნაკლო. აი ესეთი მამაკაცი დგას თქვენს გვერდით. ესეთი მამაკაცი იდგება თქვენს გვერდით. და აი ეს პიროვნება ჩანს აი ამის წინააღმდეგ. ამის წინააღმდეგ დადგება და მე ვფიქრობ, რომ ეს ჩამოგაშორებთ თქვენ აი ამას ამ პიროვნებას, რომელიც წარსულიდან მოყვებათ და თქვენს ორბიტაზე ტრიალებს. ეხლა თქვენ გეცოდინებათ, ვიზედაც არის საუბარი. ეს არის საჯარო გაშლა. ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. ზოგი მეტყვის, რომ ეს რა არის, საერთოდ არ რეზონირდა ჩემთან მიმართებაში. ზოგი მეტყვის, რომ კი, ზუსტად ჩემზე იყო. მოკლედ ასე. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად აროს გარდის შემთხვევაში, როცა დამირეკავთ 5-9-9-7-3-4-3-ზე. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში ჩავუსხდეთ ტაროს და ვისაუბროთ. და ვნახოთ, ახლა გავაგრძელოთ. გავაგრძელოთ თქვენი და ამ პიროვნების ერთობა და ერთიანობა. აბა ვნახოთ, რვიანის თასები ამოვიდა, ვიღაცა გადის თქვენი ცხოვრებიდან, აი აქეთკენ ამოვიდა. ეს პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან, აი ეს. ხედავთ, როგორი კაცია, აი ნამდვილი ქალს სჭირდება აი ასეთი პატრონი. აი ასეთი კაცი სჭირდება. თუ არის, თუ ხარ კაცი, უნდა იყო კაცი. დამცველი და პატრონი ქალის. აბა როგორ? და სხვადასხვა თქვენ სურქს უკან არის ესეთი ქალიც, რომელიც ვერ იტანს იმას, რომ თქვენ ბედნიერს ხედავთ რა. აი ზურგს უკან
ჭორაობს, ლაპარაკობს, ნუ რა ვიცი, რას არ მოქმედებს, ოღონდაც გაგიფუჭოთ ბედნიერება. და საერთოდ თქვენს ბედნიერებაზე ცოტა ისაუბრეთ, ხო? აი ისე გამოხედით თქვენ ქალი, რომელიც დარწმუნებულია, რომ ეს მამაკაცი ხელს თხოვს. აი ესე. ჩემო კარგო, ეს არის თქვენი მომავალი მეუღლე. აი ეს, დაიმახსოვრეთ. ღმერთმა ბედნიერი გამყოფოთ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად გაიზიარეთ ეს ინფორმაცია. მადლობთ ყველას. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი, თითოეული თქვენი მოწონება ძალიან მოსწონს ტაროს, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ტაროს ოღონდ მოეფერე, შეაქე, ფული გადაუხადე. აი ესეთია ტარო. ისე არ მუშაობს, უნდა იცოდეთ, ისე არ მუშაობს. არ არის წესი უბრალოდ ისე ტაროს არ მუშაობის. დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, რომ იყავით ჩემთან ერთად, ვისაც გაქვთ გამოწერილი ტაროს არხი, ვინც ეხლა იწერთ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული. მადლობა ყველას. კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.